გამარჯობა, ამ ვიდეოში განახებთ როგორ შეგიძლიათ შექმნათ მოდები Unity-ში გაკეთებულ თამაშებისთვის. პირველ რიგში უნდა გაითვალისწინოთ, რომ Unity-ში კეთდება თამაშები ორ პროგრამულ ენაში, ეს არის C# და JavaScript-ი. აქედან ორივე ენა იცით, ამ მოდებზე მუშაობა როგორ შეგიძლიათ დაიწყოთ. მაგრამ თუ არც ერთი იცით, არც მეორე, ეცადეთ რომ ჯერ ამ ენებს გადახედოთ, მიხვდეთ როგორ მუშაობს ეს ენები და ამის მიხედვით უფრო გაგეადვილდებათ მოდების გაკეთება. Პირველ რიგში დაგჭირდებათ აი ეს პროგრამა. ლინკი განმარტებაში იქნება, რომ გადმოწეროთ. Add file link-ი იქნება, ანუ მარჯვენა მაღლა კუთხეში მოგიწევთ, რომ დააჭიროთ skip add და გადავა გადმოსაწერ ლინკზე და შეგიძლიათ გადმოწეროთ ეს პროგრამა. გადმოწერის შემდეგ jar file-ს ამოექსტრაქტებთ desktop-ზე. შემდეგ გახსენით ეს პროგრამა. ამ შემთხვევაში გამოვიყენებ The Forest მაგალითად თამაშს. Dajet file open. Შედით საინსტალაციო ფოლდერში, სადაც გაქვთ თამაში დაინსტალირებული. ამის შემდეგ შედით data. თითოეულ Unity-ში გაკეთებულ თამაშს უმეტესად აქვს ერთი და იგივე აგებულება, ან უნდა იყოს exe file-ი და data folder-ი. შევდივართ data folder-ში. შემდეგ შევდივართ managed და გვირჩევთ assembly C#. ეს შემდეგაც გაგხსნის ეს ყველა ამ კოდებს. ამას ჩამოვშლე. და აქედან უკვე შეგვიძლია დავიწყოთ მოძებნა, რა კლასი რას აკეთებს. Model player-ი. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ თუ ონლაინ თამაშის მოდინგს აკეთებთ, შეიძლება სერვერმა ბლოკი დაადოს რაღაცან. თუ შეეცდებით სერვერში შესვლას სოლო პლეიერს არ ითამაშებთ, შეიძლება გამოგაგდოთ. ამიტომ ეცადეთ ისეთი მოდები კაცები გაუკეთოთ ონლაინ თამაშებს, ან პირველ რიგში საერთოდ არ გაუკეთოთ, ან თუ გაუკეთეთ ისეთი გაუკეთოთ, რომელიც სერვერულად არაფერს არ შეცვლის. ანუ მაგალითისთვის თუ damage-ს გაზდით, ანუ დარტყმის ძალას თუ გაზდით სოლო პლეიერში, ონლაინში იგივე არ იმოქმედებს, იმიტომ რომ ონლაინში სერვერები აღიქვავს თუ რამდენი damage-ი აქვს. თამაში და არა თვითონ პროგრამული ენიდან არ იღებს ამ ინფორმაციას. თუ ძალიან ბევრი კლასია და ვერ პოულობთ კონკრეტულ რაღაცას, რაც გინდათ რომ შეცვალოთ, შეგიძლიათ აი მოძებნოთ ძიების ველში. მაგალითისთვის damage. ეხლა ეს ყველაფერს, მაგრამ შემიძლია ავირჩიო მხოლოდ კლასი. რა აქედან ვირჩევთ. Class. პირველ რიგში აი მაგალითად error damage, რაც არის ისრის ზიანი. ამას გავხსნე. წავიკითხოთ. აი მაგალითად ეს რა შეიძლება ნიშნავდეს. თუ ის არის თავში მოვარდით რაღაც ცხოველს, ან არსებას, დააკლებს 20 damage-ს. აი შეგვიძლია შევცვალოთ და დავწეროთ მეტი. მაგალითად ასე. რო შევცვალოთ ვაჭერთ მარჯვენა ღილაკს, edit method C. შემდეგ აქ ჩავწერთ რა გვინდა და compile. ვის შემდეგაც ვაჭერთ file და save module და OK. ამის შემდეგ მოხდება ეს ცვლილება, მაგრამ შეიძლება ისეთი რაღაც მოხდეს, რომ თამაშმა დაკრაშოს. ამიტომ გაითვალისწინეთ, რომ თქვენი რისკით აკეთეთ ეს. მე არ ვიქნები პასუხისმგებელი, თქვენი თამაში აირია, რადგან უნდა იცოდეთ ისენა, რა ენაშიც ეს თამაში დაწერილია და რომ გადააკეთოთ, შეიძლება ამ პრობლემა მოყვეს. ამის შემდეგ ყოველი შეტანილი ცვლილებისას ეცადეთ, რომ შეამოწმოთ თამაში თუ იმუშავებს ის და გააგრძელოთ ესე ვთქვათ მოდინგი. თუ რაიმეში დაგეხმარეთ ეს ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი,
და თუ რაიმე კითხვა გაქვთ, ან გაგიჩნდათ და კომენტარით და ვეცდები გიპასუხოთ ამ კითხვებზე. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.